ქართველები, ალბათ როგორც სხვა ერებიც, მაგრამ ჩვენში რაღაცა განსაკუთრებით, ალბათ იმიტომ რომ ძალიან ძნელი ისტორიით ცხოვრობდით ამ საუკუნეებით განმავლობაში, ხან მონღოლები, ხან არაბები შემოდიოდნენ და ტანჯავდნენ ხალხს, მაინც ეს აისახა ეთქობა ჩვენს ბუნებაზე და ბევრი არის ისეთი დაგროვილი ადამიანური ცოდვები, რომელიც ხანდახარ ადამიანურიც არ არის, არამედ აღემატება და შეიძლება ეშმაკისეულიც კი ხდება. და ამის გამო მე მინდა გავიხსენო ერთი ამბავი. ეს არის ის ამბავი, რომ მოგეხსენება ჩვენ ხალხს ღვთისგან მოვლენილი დიდი ადამიანი ილია მეორე, საქართველოს პატრიარქი, რომელმაც აი ეს შესანიშნავი პატარა წიგნი შვიდგზის მოცვა გვაჩუქა ჩვენი ცოდვების მოსანანიებლად. უნდა გითხრათ, რომ პატრიარქმა ერთხელ განაცხადა, ჩვენ გითხეთ, რომ თქვენო უწმინდესობა, ყველაზე დიდი, რაც თქვენ იმ პერიოდში გაგეკეთებიათ, რაც პატრიარქი გახდით, რა მიგაჩნიათ ყველაზე მნიშვნელოვანი? შეიძლება მათ შორის მე მაგალითად უხსენე ეს შესანიშნავი ტაძრის აშენება. მან გაიღიმა და თქვა, ყველაზე დიდი, რაც მე გავაკეთე ჩემს ბიოგრაფიაში, საქართველოს სინამდვილეში, რომ დანერგილიყო ქრისტიანობა მთელი სისავსი, ეს არის აი ეს პატარა წიგნი და მოწოდება ქართველი ერისათვის, რომ იმან დღეში შვიდჯერ ილოცოს. ეხლა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეერთებას აქ და მოძრაობას, გარდა იმისა, რომ ასეთი ხასიათი აქვს, რომ აქ დადიხართ, თქვენ ნებას გამოხატავთ, შეიძლება ეს პატარა ინტერესიც კი იყოს, პატარა გართობაც კი იყოს. იცით, აქ საინტერესო ადამიანები გამოდიან და საინტერესო ადამიანი ყოველთვის მოსასმენად ძალიან კარგია. მე მაგალითად ვერჯერ ვთქვი, რომ ეს ჩემი სკოლა ამეთქი, აი აქ ხობდა, ასე გამომითქვამს ეს აზრი და ეს ასეც არის. მაგრამ მე მინდა წაგიკითხოთ ეხლა, რა წერს პატრიარქი. ჩვენ გვესმის, თუ როგორ სჭირდება დღეს საქართველოს ღვთის დახმარება, მფარველობა და ლოცვა-კურთხევა. აი ხვალ არის 25 რიცხვი, მოგეხსენებათ ეს რასთან არის დაკავშირებული და მით უმეტეს მე ჩემ თავს ნება მივეცი ეს შემა გახსენო თქვენ. საჭიროა ქართველის ერთობლივი, ყველა ქართველის ერთობლივი ლოცვა, რომ ღმერთმა შეისმინოს და მოგმადლოს ჩვენ და ჩვენს ერს თავის წყალობა და კურთხევა, რადგანაც განსაკუთრებული ძალა აქვს ერთიან ლოცვას. უღურეთ აქ რაზეა ლაპარაკი? ერთიან ლოცვას. აი წარმოვიდგინოთ, რომ აი თქვენ ყველა ამ საათებზე, რომელიც აქ არის მითითებული, მე ამას წავიკითხავ, ერთიანად ვილოცოთ. გაიგეთ, უმთავრესად ალბათ ეს მოუწევს 3 საათზე და ნუ თქვათ 6 საათზე. მომისმინეთ, ჩვენი უფალი ეს ქრისტე ბრძანებს, ითხოვდით და მოგეცეს, თქვენ ეძებდით და ჰპოვოთ, ირეკდით და გაგვეღოს კარე. მაგრამ დგას კითხვა, როგორ ვილოცოთ და როდის ვილოცოთ? უპირველეს ყოვლისა ადამიანმა უნდა ილოცოს მთელი გულით და შეუძლია ცრემლებითაც კი. სალმში კითხულობ, შვიდგზის დღესაც გაქებდე შენ, შვიდგზის. ესე იგი, დღეში შვიდჯერ ლოცულობდა ყველა ქართველი ადამიანი. დღეში შვიდჯერ ყველა ქართველი ადამიანი ლოცულობდა. ბიბლიიდან ვიციდეო, შვიდი რიცხვს აქვს დიდი სულიერი და ღვთიური ძალა. ამიტომაც ჩვენი წინაპრები დღეღამის განმავლობაში შვიდჯერ ლოცულობდნენ ღვთის წინაშე და უფალს უსმენდა და ეწეოდა მათ. რა უნდა ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ მამაპაპად ამ წესს და დღეღამის განმავლობაში ქვემოთ მითითებულ საათებში დღეში შვიდჯერ უნდა აღავლინოთ ვედრება უფალისადმი, რომ ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ და ჩვენს ერთწყალობა, მშვიდობა, ბარაქა, სიყვარული, სიხარული, სიბრძე, ჯანმრთელობა, ოჯახის სიმტკიცე, მრავალშვილიანობა,
მართლმადიდებელი სარწმუნოების მადლი მოგვეცეს გრძნობა სინამდვილისა, თავდაბლობისა, ცოდვათა მიტევებისა და მოწყალებისა, რაც აუცილებელია მორწმუნე ქრისტიანისათვის. ლოცვა ყოველთვის შეიძლება, მაგრამ განსაკუთრებით ძალა აქვს ლოცვებს დილის 6 საათზე, დღის 3 საათზე, საღამოს 6 საათზე, საღამოს 9 საათზე, შუაღამის 12 საათზე. ეს ლოცვები გადაარჩენს სრულიად საქართველოს და გადაგვარჩენს ჩვენ. აი რას წერს უყურეთ ჩვენი პატრიარქი. ეს ლოცვები გადაარჩენს სრულიად საქართველოს და გადაგვარჩენს ჩვენ. პატრიარქი ერთია, მეგობრებო. მისგან მოვლინებული ადამიანი ერთია. ის რომას ლაპარაკობს, ეს მისი სიტყვები არა, ეს ღვთის სიტყვებია. ეს მადლიანი ლოცვას საведრებელი აუცილებლად უნდა წაიკითხოს ყველმა ჭეშმარიტმა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა. ამ ლოცვების გარდა, რომელსაც ის ყოველდღიურად ასრულებს, რათა არ დარჩეს ერთობლივი ლოცვისა და ღვთის წყალობის გარეშე. როცა მოიწევს საათი ლოცვისა სახლში ხარ თუ ეზოში, შეჩერდი და დაიწყე ლოცვა ქვემოთ აღნიშნული წესის მიხედვით და ღმერთი მარად შენი მფარველი იქნება. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი. ჩემს ჭირდება რაიმე განმარტება? მოდი, მე შემომაც წინადადება, რადგანაც უწმინდესმა ბრძანა გეუნებით პასუხისმგებელი ვარ ამ სიტყვების, რომ მე შევეკითხე და ალბათ შეეკითხებოდე, რა მოიმოქმედეთ ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ როგორც მღვდელმთავარმა თქვენი პატრიარქობაც აღნიშვნის აღზავების შემდეგ და მან თქვა, აი ეს ერის გაერთიანების ყველაზე დიდი პირობა, ერთდროულად ლოცვა. ჩვენ ბევრი ძალიან დიდი ჭირი გადაგვივლია და ბევრი ცოდვა გვადევს, ისე როგორც ყველა ერს, მაგრამ ქართველებსაც გვადევს ისი ცოდვა. შორს რო არ წავიდეთ, ცოდა გვადევს ჩვენ ილია ჭავჭავაძის. იცით როგორ გაუსწორდნენ ილია ჭავჭავაძეს? ქართველებმა გააკეთეს ეს. აშო კურაპალატის ის მოკლეს ქართველმა ესროლა მას ის არის. და ეს ცოდვები და კიდე ბევრი სხვა ჩამონათვალი ბევრი იქნებოდა. ამისათვის რო ეს მოვინანიოთ და ხვალ განწმენდილი ვიყოთ აქედან და წავიდეთ დიად საქმეების ასასრულებლად, აი ეს შევასრულე. ესე იგი, დილის 6 საათი, მერე გამოდის 9 საათი, მერე გამოდის 3 საათი, მერე საღამოს 6 საათი, მერე 9 საათი და მერე 12 საათი. ეხლა არც ერთი დრო არ არის, ჯერჯერობით 7-ია. რა არის, 9-მდე კიდე 1 საათია, მაგრამ მე მგონია, რომ აი ეს ტრადიცია შემოვიღოთ, წამოიღეთ ხოლმე ეს წიგნაკი, თან უკეთესი იქნება, თქვენ გაქვთ, ბევრს ჯიბეში უდევს, ვიცი მე, ან თავის პორტფელში, და ერთად შევძახოთ ღმერთს ჩვენ გაჭირვებისა და ჩვენ გულითადობის შესახებ. მე დარწმუნებულია, რომ აი ეს ჩვენ გაგვიგონებს და საქართველო ეწევა ის რუსთაველის ქვეყანაა, დავით აღმაშენებელის ქვეყანაა, ილია ჭავჭავაძის ქვეყანაა, თამარ მეფის ქვეყანაა. ჩვენ გვეწევა ბედნიერება, ჩვენ გავხდებით თავისუფალი სახელმწიფო. გაუმარჯოს აი ამ მოწოდებას. დიდი ბატონო რეზო.